მადლობა მოკლედ მაგდა მასპინძლობისთვის. მოკლედ მაგდა, ანუ ზოგადად ძალიან ბევრი მეწარმისგან გამიგია, რომ პოლიტიკა და ბიზნესი ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს და ზოგიერთი ადამიანი განყენებულად აღიქვამს ბიზნესს. რას ფიქრობ შენ ამ ყველაფერზე და რამდენად ეხება ქვეყანაში არსებული მდგომარეობა, თუნდაც შენ ბიზნესს და ზოგადად ბიზნესს. შენი მოსაზრება როგორ გვიქნება? ეგრე არ ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენთან უკვე პოლიტიკური თემები ძალიან მასშტაბური დაძაბულობით იცვლება. პოლიტიკური თემა აღარ არის, ანუ ძალიან ცდება მხოლოდ პოლიტიკას და ყველაფერში ჩვენ ყოველდღიურობაში შემოდის. და აი მცირე ბიზნესი განსაკუთრებით ძალიან სენსიტიურია ამ ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ როცა გაქვს მცირე ბიზნესი, არ გაქვს დიდი დანაზოგი, ანუ მსგავსი კრიზისი, რომელიც გაყიდვებით ჩერდება ფაქტიურად ამ პერიოდებში, როცა ესე იძაბება სიტუაცია და შესაბამისად ბევრი ბიზნესი შეიძლება უბრალოდ გაქრეს, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად ეს კრიზისი ძალიან დიდხანს გაგრძელდა და იქ რაღაცა განწყობაც აღარ გაქვს რომ იმუშაო, განწყობა არ გაქვს რომ თუნდაც იმ გამოფენაზე გახვიდე, ანუ ძალიან დეპრესიული ფონი იმატებს ჯერ ერთი, იმიტომ რომ მართლა ბევრი ადამიანი უბრალოდ დეპრესიაშია ამ სიტუაციის გამო და აღარ უნდა მუშაობა და აი მცირე ბიზნესი ძალიან ეტყობა ეს ყველაფერი. თუნდაც ის რომ ანუ საახალწლოს ადამიანები ეხლა რა სიტუაციაც გვაქვს, ანუ აგროვებენ იმის ფინანსებს, რომ შემდეგი 2 თვე ანუ სრულიად არ გაკოტრდნენ, იმიტომ რომ ეს ხო დიდი ბიზნესი არ არის, მცირე ბიზნესს აქ გამოზომილად, ანუ სულ გჭირდება ეს გაყიდვები, რომ ბიზნესმა იარსებოს და ეს სიტუაცია, ანუ ძალიან, რა ვიცი, ძალიან ცუდად მოქმედებს ამ ყველაფერზე და ამ კრიზისულმა სიტუაციამ უნიკზე, ანუ აი რა იცით როგორ არის გაყიდვები, ну, მაინც ახლა მე ვერ ვიტყვი სხვებთან შედარებით, რომ ხო, რა, ვერ ვიტყვი, რომ ახლა ჩვენთან გაყიდვები არ არის. არის, იმიტომ რომ რა ისეთი ბავშვის დაბადების დღე რო გაქვს, ანუ მაინც ყიდულობ. ხო, საჩუქარი რო გინდა რომ მისასვლელი ხარ და სანახავი, ну, მაინც ყიდულობ. თუმცა, ну, შარშანდელ დეკემბერთან შედარებით, ну, ახლა რა თქმა უნდა, შედარებით ნაკლებია, მაგრამ, ну, მაღაზიებში არის უფრო ნაკლებად იყიდება. ონლაინ, ну, მაინც ასე თუ ისე მუშაობს. თუმცა, აი, ბევრი ჩვენ ხო ვიცნობთ ახლა ბევრ მცირე მეწარმეს, რომლებთანაც ძალიან ცუდ სიტუაციაა რა და უკვე ყველას რაღაცა ის აქვს, რომ გადაურჩება ეს ბიზნესი თუ არ გადაურჩება ეს ბიზნესი. საახალწლო ბაზრობასთან დაკავშირებით ძალიან ისეთი ბუნი და საუბრები და ამით გამოთქმა არის, ვინ ჩაერთვება, ვინ არ ჩაერთვება, უნიკის პოზიცია რა არის, იღებდა მონაწილეობას? არა, მე არასდროს არ მიმიღია საშობაო ბაზრობაში მონაწილეობა, შესაბამისად არც წელს მქონია განაცხადი შევსებული. მე რომ ყოფილიყავი და რომ მქონოდა განაცხადი შევსებული, ალბათ მეც ვიქნებოდი იმ სიაში. ალბათ კი არა ვიქნებოდი იმ სიაში. თუმცა ისიც არის, რომ ვერც ვამტყუნებს სხვა მეწარმეებს, აი ბევრისთვის ახლა მე მაღაზია მაქვს 2 ონლაინ აწყობილი გაყიდვები და ჩემთვის ის საშობაო ბაზრობა დიდი არაფრის მომცემი არ იქნებოდა და არიან მეწარმეები, რომლებიც აი ამისთვის სპეციალურად თუნდაც კრედიტს იღებენ, ემზადებიან, ძალიან დიდ რესურსს დებენ და დარჩათ ანუ ყველაფერი ისე რა, რომ აღარ აქვს გაყიდვის ადგილი. მეც ახლა წავიღე რამდენიმე მეწარმის პროდუქცია, და ჩემს სტენდზე განვათავსე, რომ სრულიად უსასყიდლოდ, რა თქმა უნდა, რომ რაღაცა იქნებ გაიყიდოს და თქვათ ისე არ იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. თუმცა მეც ანუ არ მაქვს იმ ხელაფართი, რომ ყველასი განვათავსო, ხო და ძალიან სიტუაცია. როგორ ხედავ ამ ყველაფრის ასე ვთქვათ მომდევნო განვითარებას შენ როგორც მეწარმე? ანუ რა წარმოგიდგენია, რომ რა იმამდე უნდა მივიდეთ, შედეგამდე უნდა მივიდეთ, რომ თუნდაც რა სამუშაო პროცესები აქტიურად გაგრძელდეს, ანუ რა რისკების და საფრთხეების ქვეშ არის და შენი დაახლოებითი მომავალი ამ ყველაფრის ფონზე როგორი მიმართულებით? აი, არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ერთი ის ვიცი, რომ ის პროექტები, რაც ჩვენ გაგვილია, რამაც ჩვენ ფეხზე დაგვაყენა, რამაც მოგვცა საკმაოდ დიდი განათლება, საკმაოდ ფინანსები ასევე, რომ გაგვეკეთებინა ეს ყველაფერი,
ანუ ეს პროექტები თუ აღარ იქნება, ანუ ახალი მცირე მეწარმეების ასე ვთქვათ, ბაზარზე გამოჩენა იქნება შეუძლებელი. იმიტომ რომ კრედიტით რო ბიზნეს დაიწყებ, ანუ აი ძალიან უნდა გაგიმართლოს, რომ ის ბიზნესი კარგად წავიდეს რა, ხო და არ ვიცი, ამ ყველაფრის გაჩერების მერე რა ვიცი, რა იქნება. ნუ რა არ ვიცი, მართლა არ ვიცი. შეჯამების კერო წაყვანოთ მათ და ადამიანებს, ვინც ახლა იწყებენ ასე ვთქვათ, ტანსაცმლის წარმოების ბიზნესში შემოსვლას, პატარა რჩევები რომ ისце, რა გაითვალისწინონ, შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ურჩევდით თუ არა ზოგადად ტანსაცმლის ბიზნესში შესვლას. ხო, ეგეც არის. პატარა შეჯამებასავით რომ გავიკეთო, რა არის ზოგადად ტანსაცმლის ბიზნესში ყოფნა, რა სიკვდილთან არის 1-2 სიტყვით შეჯამების სახით და რჩევები დამწყებებს, ვინც ეხლა არიან ინკლუზიურით სავსე რომ დაიწყონ ამ ყველაფერს. ისთვის იყვნენ ძალიან მოკლედ რა. ამ სიტუაციაში ვინმე ენთუზიაზმით სავსე არის თუ არა, მართლა არ ვიცი. იმიტომ რომ ვისაც გქონდა ენთუზიაზმი, ჩვენც გავგვიქრა. ხო, აი რას ვეტყოდი. არ ვიცი, საკმაოდ რთული ბიზნესია, მინდა ვთქვა. საკმაოდ და ამიტომ კარგად დაფიქრდნენ, სანამ ამას გააკეთებენ. თუმცა, კარგად თუ გავაკეთებთ, ყველაფერი იმუშავებს, მე ვფიქრობ, ხარისხიანად, კეთილსინდისიერად, რაც მთავარია. ანუ მარტო არ უნდა გადმოხვიდე. ძალიან ხშირად მეუბნება ხოლმე ჩემი ქმარი, რომ იქნებ ცოტა ბიზნესურად მიუდგე. ანუ იმიტომ რომ მომხმარებელზე ბევრად მეტოს ვფიქრობ, ვიდრე მოგებაზე. თუმცა მაინც მგონია, რომ ეს ყველაფერი იძლევა იმას, რაც ეხა გვაქვს. ანუ მომხმარებლის მხრიდან ძალიან კარგი დამოკიდებულება და არ მენანება არაფერი, ასე ვთქვათ, რაც ვთქვათ, ბევრი რამე ჩემი მხრიდან ჩემთვის უსარგებლო გამიკეთებია იმისთვის, რომ მომხმარებელი ყოფილიყო კმაყოფილი. და არ ვნანობ ამ ყველაფერს. შესაბამისად, აი ხო არის, რომ შეგიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა ისე შეუცვალო ქსოვილი რაღაცა, რომ ეს აი არასდროს ეგეთ რაღაცას არ ვაკეთებ, არასდროს წარმოუდგენელია. აუცილებლად ყველა დეტალში უნდა გავარკვიო და მხოლოდ მას შემდეგ ავიღოთ ის შეკვეთა, რომელიც ვთქვათ რაღაცა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველასთვის ახლა შვილი ყველაზე მნიშვნელოვანია და შესაბამისად ყველა დეტალი მოკლედ უნდა იყოს აუცილებლად შეთანხმებული. სირთულეები გვაქვს ბევრი, თუმცა მართლა ეხლა როცა ენთუზიაზმი გაქვს და მონდომება გაქვს, ყველაფერი გამოვა ჩემი აზრით. შესაბამისად არ არის ეგრე რომ არის, ეს საქმე არ გააკეთო, არ არის. უბრალოდ მზად უნდა იყო იმ გამოწვევებისთვის, მზად უნდა იყო, კი, მზად უნდა იყო, არ არის მარტივი ნამდვილად. მადლობა, მაგდა. მადლობა, საინტერესო გამოვიდა ჩვენი პატარა ინტერვიუ და იმედი მაქვს ადამიანებს, ვინც ზოგადად საბავშვო ტანსაცმლის, ბავშვის ტანსაცმლის ინდუსტრიით ხართ დაინტერესებულები, ღირებული ინფორმაცია და ცოდნა მიიღეთ. მადლობა, რომ გვიყურეთ. შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.